Centraluri bankis kanonshi bolo droindel matsvlilebebma shesatsluva shearqios sakartvelos eronuli bankis avtonomia da politikis shemushavebis landchapti gaartulos. Amis shesakheb saertashorisos areitingo saagento Standard & Poor's atsxadebs, romelmats sakartvelos suverenuli reitingi bibi doneze sheinarchuna. Sareitingo saagento quratqebas amakhvilebs 2023 tslis ivnishi parlamentis mier eronuli bankis shesakheb kanonshi shetanil tsvlilebebze, romlis saputzvelze tsebis pirveli vitseprezidentis pozitsia sheikna. Saertashorisos agentos miachni რომ ახალმა თანამდებობამ შესაძლოა პოტენციურად საფრთხე შეუქმნას ცენტრალური ბანკის ავტონომიას საშუალო ვადიან პერსპექტივაში. აღსანიშნავია, რომ კანონპროექტთან დაკავშირებით მკაცრი შეფასება ჰქონდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიასაც. გადაწყვეტილების შემდეგ ფონდმა პროგრამის მეორე მიმოხილვა შეაჩერა. როგორც ვთქვათ, BMG-ს გასულ თვეს განუცხადეს პროგრამის მიმოხილვა გადაიდო და ამჟამად საქართველოს ხელისუფლებასთან მოლაპარაკება მიმდინარეობს. Ივლისში ფულადი გზავნილების შემცირდა ეროვნული ბანკის მონაცემებით გასულ თვეში საქართველოში 301 მილიონი დოლარის ფულადი გზავნილების გადმორიცხვა მოხდა წლიურად კლება დაახლოებით 4 მილიონ 950000 დოლარია ივნისთან შედარებით კი გზავნილების მოცულობა 52 მილიონი შემცირდა 7 თვის მონაცემებით საქართველოში ჯამში 2 მილიარდ 600 მილიონი დოლარის გადმორიცხვა მოხდა რაც რეკორდული მაჩვენებელია ფულადი გზავნილების ყველაზე მეტი მოცულობა კვლავ რუსეთიდან განხორციელდა საიდანაც ივლისში 13.800.000 დოლარი გადმოირიცხა. Წელს 7 თვეში რუსეთიდან 1.200 მილიონი უკვე გადმორიცხულია. ივლისის მონაცემებით მეორე ადგილზეა იტალია 45.300.000 დოლარით. მესამე ადგილზეა ამერიკის შეერთებული შტატები 40 მილიონი დოლარის გზავნილებით. ხუთეულში შედის საბერძნეთი 21.600.000 დოლარი და გერმანია 20.500.000 დოლარი. Დაზუსტებული მონაცემებით საქართველოში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2022 წელს 2 მილიარდ 98 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 2021 წლის შესაბამის მაჩვენებელზე 1.7-ჯერ მეტია, ხოლო 2022 წლის წინასწარ მონაცემებს 4.9%-ით აღემატება. განხორციელებული ინვესტიციებიდან 1.300 მილიონი დოლარი რეინვესტირება იყო, 688 მილიონი ჩაიდო სააქციო კაპიტალში. შესაბამისად რეინვესტიციის წილი მთლიან პირდაპირ უცხოური ინვესტიციებში 65.7% იყო. ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია საფინანსო და სადაზღვაო საქმიანობების სექტორში განხორციელდა და 538 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც პირდაპირი უცხოური ინვესტიციების საერთო მოცულობის 25.6%-ია. მეორე ადგილზე იმყოფება უძრავი ქონების სექტორი 366.500.000 დოლარით, ხოლო მესამეზე წყალმომარაგება და ნარჩენების მართვა 197.200.000 დოლარით. 2022 წლის სტატისტიკით საქართველოს ნომერ პირველი ინვესტორი ქვეყანა გაერთიანებული სამეფოა. საქსტატის ინფორმაციით 2022 წლის განმავლობაში გაერთიანებული სამეფოდან საქართველოში 437 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. მეორე ადგილზეა ესპანეთი 360 მილიონი დოლარით, მესამეზე ნიდერლანდები 196 მილიონი დოლარით. ხუთეულში შედიან ამერიკის შეერთებული შტატები და ირლანდია. რაც შეეხება ტოპ ინვესტორ კომპანიებს, ათეულში შედიან რაკია, მაქტიკომი, ენერგო პრო, ჯორჯია, ტოიოტა, კავკასია, ჯორჯია გლობალ Utilities, Aqualia საქართველოს, City, Lofty, Hualingis ეკონომიკური ზონა, Bijao და EPAM Systems. Ფოთისპორტში ახალი მულტიმოდალური ტერმინალის მშენებლობა სექტემბერში დაიწყება, ექსპლუატაციაში კი 1 წლის შემდეგ 2024 წლის ოქტომბერში შევა. პროექტის განხორციელებას ყაზახური PTC ჰოლდინგი ქართულ პარტნიორებთან ერთად უზრუნველყოფს. ჯამური ინვესტიცია კი 15 მილიონი დოლარი იქნება, საიდანაც ნახევარს ქართული, ნახევარს კი ყაზახური მხარე დაფარავს. როგორც ფოთის ტრანს ტერმინალის თანადამფუძნებელმა მამუკა მერკულაძემ BMG-სთან განაცხადა, 9 ჰექტარ ფართობზე განლაგებული ტერმინალი თავდაპირველად საკონტეინერო მეორე ფაზის დასრულების შემდეგ კი მშრალ ტვირთებს მოემსახურება. მერკულაძის თქმით, ტერმინალი APM-თან, PEI-სთან და ასევე სხვა საკონტეინერო ჯგუფებთან აქტიურად ითანამშრომლებს. Პირველი ეტაპისთვის შენდება საკონტეინერო ტერმინალი, პირველი ფაზა იქნება საკონტეინერო ტერმინალი, ასევე ვაპირებ დავაშენოთ A-კლასის საწყობი, რომელიც ეღირება სადღაც 4 მილიონი დაჯდება. ჯამში გამოვა 15 მილიონიანი ინვესტიცია. Terminalში განვითარებული იქნება სარკინიგზო ინფრასტრუქტურა, საკმაოდ 120 ვაგონამდე შევა ერთდროულად და გადამუშავდება ტვირთი. მოემსახურება სადღაც 450.000 TEU-ს თვეში, წელიწადში ბოდიში. Terminalის პლუსი იქნება სწრაფი ტვირთის გადამუშავება. ასევე სატარიფო პოლიტიკა იქნება მისაღები ტვირთმფლობელისთვის.
შუა დერეფანი არის ყველაზე მდგრადი სატრანსპორტო კავშირი ევროკავშირსა და ცენტრალურ აზიას შორის. მიიჩნევს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, რომელმაც დერეფნის მოდერნიზაციისთვის საჭირო ინვესტიციების მოცულობა შეაფასა. ევრობანკის შეფასებით ტრანსკასპიური საერთაშორისო სატრანსპორტო მარშრუტის მნიშვნელოვანი გაუმჯობესებისთვის 18 მილიარდ 500 მილიონი ევროს ინვესტიციაა საჭირო. ეს თანხა უნდა მიემართოს სარკინიგზო და საავტომობილო ქსელის აღდგენა მოდერნიზებაზე, მოძრავი შემადგენლობის გაფართოებაზე, პორტების გამტარუნარიანობის გაზრდაზე, სასაზღვრო გამშვები პუნქტების, მულტიმოდალური ლოჯისტიკური ცენტრებისა და დამხმარე ქსელური კავშირების განვითარებაზე ცენტრალური აზიის ხუთივე ქვეყანაში. კვლევის თანახმად, მთლიანი ვაჭრობა ევროკავშირსა და ცენტრალურ აზიას შორის ბოლო ათწლეულის განმავლობაში 38.8%-ით გაიზარდა და თუ 2012 წელს 34.2 მილიარდი ევრო იყო, 2022 წელს 47.5 მილიარდ ევროს აღწევდა. Რიკოთის მაგისტრალური გზის პროექტით გათვალისწინებული სამუშაოების 86% შესრულებულია. ამის შესახებ ინფორმაციას რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ავრცელებს. უწყების მონაცემებით რიკოთის ახალი მაგისტრალური გზის პროექტით გათვალისწინებული 51 გვირაბიდან 45 გვირაბი უკვე გაჭრილია. პროექტით დაგეგმილი 97 ხიდიდან 81 ხიდი უკვე აშენებულია. ამასთან 12 გვირაბითა და 22 დასრულებული ხიდით. ავტოტრანსპორტი უკვე სარგებლობს ამ დროისთვის. როგორც გუშინ ირაკლი ქარსელაძემ განაცხადა, განსაკუთრებით დიდია პროგრესი ორ მონაკვეთზე, სადაც სამუშაოების 90%-ით დასრულებულია. Ბოლო სამთვეში საქართველოში საწვავი მნიშვნელოვნად გაძვირდა. ევრორეგულარის ტიპის საწვავის ღირებულება ბრენდულ ავტოგასამართ სადგურებში 13-19%-ით გაძვირდა. ბაზარზე ერთ-ერთ უმსხვილეს ავტოგასამართ სადგურების ქსელ გალფიში ევრორეგულარის ტიპის საწვავის ღირებულება მაისში არსებული 2.25 ლარიდან 2.79 ლარამდე გაძვირდა. ზრდა 44 თეთრი, ანუ 19.5%-ია. ვისოლის ქსელში ევრორეგულარის მარკის ბენზინის ღირებულებაც 2.35 ლარიდან 2.72 ლარამდე გაიზარდა. ზრდა 37 თეთრი, ანუ 15.7% იყო. ფასმა მოიმატა სოკარის ქსელშიც. ნანო ევრო რეგულარი 2 ლარი და 65 თეთრი ღირს, რაც მაისში არსებულ ფასთან შედარებით 12.7%, ანუ 30 თეთრი ძვირი მაჩვენებელია. აღსანიშნავია, რომ საქართველოში საწვავის უდიდესი წილი ისევ რუსეთიდან შემოდის. მაგალითად, მიმდინარე წლის იანვარ-ივნისში რუსეთიდან 459.500 ტონა ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტი განხორციელდა, რაც მთელი იმპორტის 81.1%-ს შეადგენდა. შემდეგ მოდიან რუმინეთი, თურქმენეთი, აზერბაიჯანი და ბელარუსი. Სახლების ჩანაცვლების პროგრამის ფარგლებში კალაუბნის ქუჩის 18 ნომერში სამშენებლო სამუშაოები დაიწყება. ამის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძემ განაცხადა. მისი ვეთქმით უკვე დასრულდა აღნიშნულ მისამართზე განსახორციელებელ სამშენებლო სამუშაოებზე გამოცხადებული ტენდერი. გამოვლინდა გამარჯვებული სამშენებლო კომპანია BK Construction-ი, რომელთანაც შესაბამისი ხელშეკრულება უკვე გაფორმდა და დაიწყება სამშენებლო სამუშაოები. დაახლოებით 30-მდე ოჯახი ელოდება ახალი საცხოვრებლის მიღებას. ჯერ ავარიული შენობა ნაგებობის დემონტაჟი მოხდება, შემდეგ კი ახალი კორპუსი აშენდება, განაცხადა კალაძემ. ელექტრომობილებისთვის თბილისში 30 ელექტროდამტენი დაემატება. ამის შესახებ თბილისის მერმა განაცხადა. მისი თქმით, თბილისში უკვე 60-მდე ერთეული ელექტროდამტენია დამონტაჟებული და მოქალაქეებს უფასოდ შეუძლიათ მათი სარგებლობა. მისივე ინფორმაციით, ვაკის რაიონში 5 ახალი ელექტროდამტენი განთავსდება. საბურთალოს რაიონში 4, დიდუბეში 4, ნაძალადევში 2, ჩუღურეთში 2, მთაწმინდაზე 3, ისანში 4, გლდანში 1, სამგორში 3. წანიში 2. მათ ოპერირებას კი მუნიციპალიტეტი უზრუნველყოფს. გარდა ამისა, კახა კალაძის თქმით, იმისთვის რომ ქალაქიდან გასვლის შემთხვევაში ელექტრომობილების დამტენების სარგებლობა უფრო ხელმისაწვდომი იყოს, 20 დამტენი განთავსდება 4 ლოკაციაზე. მუნიციპალიტეტი საზღვრებს გარეთ განთავსებული დამტენების ფუნქციონირებას კომპანია საკენი ბიოგრაფი უზრუნველყოფს, რომელიც ვისოლის ჯგუფის შვილობილი კომპანიაა. ვიცით რა არის მოთხოვნები, ვიცით რა არის საჭიროებები და შესაბამისად ვდგავთ ამ ნაბიჯებს და გეტყვით რომ დამატებით 20 ელექტრო დამტენი დაყენდება ჩქაროსნული ავტომაგისტრალის მიმართულებით, მაგალითად თერჯოლა-ზესტაფონის მონაკვეთზე 2 სადგური განთავსდება 6-6 დამტენით გზის ორივე მხარეს, აქ საუბარია სწრაფ დამტენებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ჩქაროსნულ მაგისტრალზე გორის მიმდებარე 1 სადგური 4 დამტენით დასავლეთის მიმართულებით, ბორჯომი-ბაკურიანი ახალციხის ავტომაგისტრალზე 1 სადგური 4 დამტენით.
დედაქალაქის მერის კახა კალაძის განცხადებით აღმაშენებლის გამზირზე არსებული ღია კაფებარები უნდა შემცირდეს მოცულობაში და აღნიშნული პრობლემა 25 აგვისტომდე უნდა მოწესრიგდეს. კახა კალაძე მამის შესახებ თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. Მან მუნიციპალური ინსპექციის სამსახურს დაავალა თავად მოახდინონ ღია კაფებარების დემონტაჟი, თუ 24 აგვისტომდე ისინი თავად არ მიმართავენ მერიას ფართობის შემცირების შესაბამისი პროექტით. Როგორც დედაქალაქის მერმა აღნიშნა, აღმაშენებლის გამზირზე არსებული მდგომარეობა უცვლელი ვერ დარჩება. Ეს მდგომარეობით მე რა ინფორმაციაც მაქვს, ძალიან ცოტა ადამიანმა მოგმართა იმისთვის, რომ მოეწესრიგებინა თავისი სივრცე, თავისი კაფებარების არეალი, რაც ძალიან ცუდია. Თუ ვინმე ფიქრობს იმას, რომ როგორც არის დღეს, ასე დარჩება და ასე შეძლებთ მუშაობის გაგრძელებას, ну, ყვილია მეგობრებო, არ გამოვა ასე, იმიტომ რომ ჩვენთვის, როგორც თქვენ ხართ მნიშვნელოვანი, თქვენთან დასაქმებული ადამიანებია მნიშვნელოვანი, ასევე მნიშვნელოვანია იქ მცხოვრები ოჯახები. Საქართველო მეზობელ ქვეყნებს შორის მობილური ინტერნეტის სიჩქარით მესამე ადგილზეა. Მონაცემებს აზერბაიჯანული სააგენტო ტრენდი ავრცელებს. Ამასთან ქვეყანა მობილური ინტერნეტის სიჩქარის მსოფლიო რეიტინგში 74 ადგილს იკავებს. Მობილური ინტერნეტის სიჩქარე საქართველოში წამში 31.76 მეგაბაიტს აღწევს. Მეზობლებს შორის მობილური ინტერნეტის სიჩქარით საქართველოს მხოლოდ აზერბაიჯანი და თურქეთი უსწრებენ. თურქეთმა საქართველოს მსოფლიო რეიტინგში ორი პოზიციით გაუსწრო და 72 ადგილი დაიკავა. 32.52 მეგაბიტი წამში სიჩქარით. Თანამედროვე მსოფლიოს შრომითი ბაზარი დასაქმების მსურველებს მაღალ მოთხოვნებს უწესებს. აქედან გამომდინარე, სტუდენტები ძირითადი პროფესიის დაუფლების პარალელურად სხვადასხვა კურსებს ირჩევენ, რათა შრომის ბაზარზე მეტად კონკურენტუნარიანები გავიდნენ. Სუხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტი ბიზნესისა და ტექნოლოგიების ფაკულტეტის სტუდენტებს წლებია ბიზნესის, მენეჯმენტის, ტურიზმის საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამებს თავაზობს. უნივერსიტეტს სასიამოვნო სიახლე აქვს. ადამიანური რესურსების მართვის სამაგისტრო პროგრამამ აკრედიტაცია უკვე გაიარა და ის შემოდგომიდან მსურველებისთვის ხელმისაწვდომი იქნება. Როგორც უნივერსიტეტში აცხადებენ, პროგრამა ინოვაციურია. ის ადგილობრივი და საერთაშორისო შრომის ბაზრის მოთხოვნებსა და ტენდენციებს სრულად პასუხობს. Ნიშნოვანია, რომ ადამიანური რესურსების მართვის სამაგისტრო პროგრამის შესაქმნელად უნივერსიტეტმა საერთაშორისო პრაქტიკა გაიზიარა. Აღსანიშნავია, რომ პროგრამას პროფესიონალები უძღვებიან. ადამიანური რესურსების მართვის სამაგისტრო პროგრამის ლექტორები წამყვანი კომპანიების პრაქტიკოსი და ტოპ მენეჯერები არიან. Მის შესაქმნელად გამოვიყენეთ დასავლური საუკეთესო პრაქტიკა, მაგალითად რომის უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის, საფრანგეთის ლილის უნივერსიტეტის, ბრიტანეთის სტრატკლაიდის უნივერსიტეტის პროფესორების გამოცდილება, ასევე ამერიკული უნივერსიტეტის გამოცდილება, როგორიც არის ნოტრდამის უნივერსიტეტი, და ის გახლავთ ჩვენი ექსკლუზიური პარტნიორი ამერიკის შეერთებულ შტატებში. პროგრამაში გათვალისწინებულია ისეთი მიმართულებები, როგორიც არის ციფრული ტრანსფორმაციის პროცესი, სოციალური შრომითი ურთიერთობების ახალი სისტემა, თანამედროვე შრომის ბაზრის მზარდი მოთხოვნები და ასე შემდეგ. შესაბამისად, პროგრამა ამზადებს ისეთ პროფესიონალებს, რომელიც თავისუფლად შეძლებს, რომ განახორციელოს ადამიანური რესურსების პროფესიული განვითარებისა და მართვის. Სუხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის უპირატესობა სწავლების განსხვავებული ფორმატია. საუნივერსიტეტო პროგრამები და კურსები თეორიულთან ერთად პრაქტიკული ელემენტებით არის დატვირთული. ეს კი სტუდენტებს საშუალებას აძლევთ კონკრეტული მიმართულებებით პრაქტიკული უნარები გამოიმუშაონ. Ჩვენი პროგრამა და კურსები ორიენტირებულია თეორიული ცოდნის პარალელურად ინოვაციური მიდგომების გათვალისწინებით, პრაქტიკული კომპონენტების ინტეგრირების გათვალისწინებით სწავლებასთან. კონცეფცია თავად წარმოადგენს ამ ორი მიმართულების, თეორიისა და პრაქტიკის, ერთობლივ კომპონენტს, სადაც გარდა მენეჯმენტის, სამართლის და ბიზნესის თეორიული და ფუნდამენტალური საფუძვლების პარალელურად აქტიურ რეჟიმში ინტეგრირებულია და მიმდინარეობს ისეთი პრაქტიკული კომპონენტები ების სწავლება, როგორიც არის მაგალითად ემოციური ინტელექტი, კონფლიქტების მართვა, მოლაპარაკების წარმოება, სხეულის ენა, ფსიქოლოგია. Სუხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის სწავლების პროცესში, რომ თანამედროვე მიდგომებით გამოირჩევა, ამას ადასტურებს უნივერსიტეტის არსებული საქართველოში პირველი გეიმფიკაციის ცენტრიც.
Gamificația gulismobs tamașis designis, mecanicis, tehnica bizgamohanebas arasa tamașo contextii de sperosim. Isetepsi logoricaris magalita turismi, marketingi de business. Centris mizania race izleba med sperosișe moitanos tehnologie bita sau leba upro sahaliso da producti ulicahatos. Suhan Sabarubelianis Universitet ma turismis mimartula bitez practica ugue gamosata. Mihtsauli ședege bizgatvalis inebit ce mod gomitan. Gamificațis tehnica integrire bulei ikneba Suhan Sabas Universitetis HR samagis. Suhan Sabaurbelianis Universitetis saganmanatreblos peroshi tanamedrobe midgomebsa da tendentsiebs ukve tslebian ergavs. Universitetis menedžmenti atskhadebs rom mudmivat xteba studentebis saqiroebebis shestsavla da universitetits ganvitarebase orientirebuli. Rata ak miqebuli teoriuli tu praktikuli tsodnit studentebma tanamedrobe dasakmebis bazris saqiroebebs upasukhon.